ყველას მშვიდობა მეგობრებო, ესე იგი, კითხვა დაიწყო ესეთი შემოვიდა. Მადლობა რომ დაიწყეთ ახსნა, დაიწყეთ ახსნა. Ანუ კითხვა, რატომ ჩასვით სამი პირველი ასო სამკუთხედში და მეოთხე მათ ცენტრში? Ანუ დონი რატომ ზის თვალშიო? Და იგივე გააკეთეთ ბოლოში ასობგერებთან, რატომ? Კარგი კითხვა ძალიან დამწყებებისთვის. Ესე იგი, მოდი განვიხილოთ ეს, რატომ ჩავსვი ლოგიკური, რატომ არის, რომ დონი უნდა იჯდეს თვალში. Პირველად იყო სიტყვა, ხო ასე იწყება ანბანი. Მოდი ჩავსვათ ანი პირველში, ანუ პირის ველში. ხო, პირის ველი არის თევზის პირის ველი, არის ანი. Მერე თუ განს ჩავსვავთ განის აღნიშნულ სიტყვაში, ანუ განზე გავედით, ოღონდ არა იუდეურად, ივრითულად მარჯვნიდან მარცხნივ, არამედ მარცხნიდან მარჯვნივ გავედით განზე და განი ჩასვით ეხლა მარჯვენა მხარეში, იმიტომ რომ განი უნდა გავიდეს განზე ბანიდან, ანუ გამოდის რომ განი ზის ეხლა მარჯვენა მხარეს. რატომ? იმიტომ რომ ჩვენ ვართ ქრისტიანები და არა იუდეველები. ჩვენ ვკითხულობთ მარცხნიდან მარჯვნივ. Სად მოთავსდება ბანი? Ანუ მოთავსდება ანისა და განის შორის თავსდება ბანი. Ანუ შეიქმნა სამკუთხედი, ხო ასეა? Ეხლა ჩვენ გვაქვს დონეზე ასვლა. დონეზე უნდა ახვიდე, დონეზე ვერ ჩახვალ. ხვდებით? Ანუ სიტყვას და საუბარს მნიშვნელობა აქვს საქართველოს ანბანში. Tu doneze unde ahuide, mașin sadgam, doni garet huar gavido, da tavis garet ho, anu logicura trovim celot, doni iknebotat falși, modies kithoat sau șalot, anu, moice moice, kithoat dau, kithoat dau, to obțeta maglau, ce vimit obrom, verhusni, ravergi hurept. Anu, gamo vidat huara, ani bani gani, da doni, logicuri ahsnit, kidev gavime orebra. Ani იყო პირველზე, პირველად იყო სიტყვა, პირის ველზე ჯდება ანი, განი გადის მარჯვნივ განზე, იმიტომ რომ მარცხნივ რო გავიდეს იუდეველების იქნებოდა. Ბანი გადის მარჯვნივ განზე ჯდება განი, ბანი რჩება მარცხნივ, დონი ადის, ესე იგი, თუ ანი, ბანი, განი დონეზე უნდა ავიდეს, მაშინ დონე არის თვალი. Თვალი არის დონე, იმიტომ რომ პირში ხوار მოთავსდება ისევ. Ცხვირშიც ვერ მოთავსდება, ხო? Ანუ დონეში დონე არ თვალი, ხო დონეა საერთოდ სულის, სულის დონე არის თვალი. Მერე ლი რატომ მოთავსდა კუთში? Რას ფიქრობთ, ლი სად უნდა მომეთავსებინა ფერფლებზე? Არა. Ხო არის დაჯდა პირდაპირ, როგორც გითხარით რა. Აქ მე მგონი არის ჰოე ფონ ური. Hoi pon uri. Să-ți auide ce mi-am bani. Hoi daci da kudis tavze pirdapir. Jan rato daci da kudis nacil și anu tevzi pirdapir kutsare bimis. Amitom akcir deba gadabma. Tu tevzi să kudis nacili ariho ragața umalo, ho, anu malebi prebi agara aks boloși. Ragața ori țali mala, unde gavides țalke. Mașin, cartule anbanis mihedit, gamodises urpon li, ho? Urpon li tu kut șigdeba, țina a sami asobgera, har, jan, hae, gdeba kudis nacilși, kudusunși. Tu kudusunși gdeba, moice de avții, o să te avrhe de avrțme. Tu kudusunshi jdeba jani khar jan hae, mașin ჩვენ დაგვრჩება რომ hoe uri da poni da li ჩავსვათ კუთში. Არსებობს ამ თევზის მეორე ვერსია მეგობრებო, სადაც hoe uri არის გადადის, ესე იგი კუდი, ხო? Ნახეთ როგორ რაღაცა, აი ამ ვერსიაში ახლა hoe ur pon li კუდი უნდა იყოს ფონი და ური უნდა იყოს შეცვლილი. Hoe da ponze unda ijdes uri, poni unda ijdes urze. Ai akaris erti შესაძლებელი შეცდომა. Ეგე ერთი შეცდომა არ არის პრინციპში, ესეც შეგიძლია დაატრიალო, მაგრამ რახან ჩვენ დავრჩით აქ ჩვენ ქრისტიანული თვალსაზრისით, რომ თქვათ ბანი განზე გავიდა, აქაც ური უნდა გავიდეს ფონზე და ლი შედის შიგნი, იმიტომ რომ გარეთ არჩება ლი. Ლი არის ამ თევზის ფხის ერთი ნაწილი. ნაწილი,
ხო, აკაც ლი. ყველაფერი რაც ლიზე მთავრდება, მეგობრებო, იცოდეთ რა, ჩვენ გვაქვს ორი ლ, ორი ლასი, ორი ლ, ანუ ერთი ლი და ერთი ლასი. Lasi, რომელიც გამოიყენება las, დროს, ანუ როდესაც ვიძახით ჩვენ სიტყვაში las, აი მაგალითად lasi რაში, რომელ სიტყვაში ზის? Lasi ზის სიტყვაში წიწილა. ხო, წიწილა. Ამ შემთხვევაში li არ გამოიყენება. Ყველაფერი რაშიც ზის li, ის არიშლება. Li არის li. Anu, lasi da i arishleba, xtebit. Magram tu sitqvashi zis ragatsa lamazi, kho? Mashin lasi igulisqveba ak. Mixtit razeya sakitqi? Ornaeri lasi rato gaqvs. Sadats khvdeba li ertat, is ar imas arshlit, magram sadats khvdeba la, ik igulisqveba lasi, asobgera lasi. Lasi unda vtsnot, kho? Ეხლა რა შეიძლება ამ თევზის ფიგურას რატო ავხსენი მეგობრებო? Ეხლა მე გაჩვენებთ თქვენ კიდევ სხვა თევზის ფიგურას, რომელიც მე კი არა, უკვე სხვა თამარმა გააკეთა და გამოშტერდებით. Მე გამოშტერდი ეს რომ ნახე, იმიტომ რომ ზუსტად იგივენაირად ჩაუსვია. ზუსტად იგივენაირად აქვს შედგენილი ერთმანეთისგან დამოუკიდებლად რა. Da, სწორედ აი ეს მინდა განახოთ, იმედია თამარი თამარ გაგაძე არის ეს ადამიანი, მეგობრებო, უცბად განახებთ. Აი ეს თევზი მეგობრებო შეადგინა თამარ გაგაძემ, რომელიც პირადში გამომიგზავნა და მითხრა რომ მეც ზუსტად იგივენაირად შევადგინე ეს თევზი და უკვე რამდენი ხანია 2022 წელს მქონდა ეს თევზი შედგენილი, ხო? Ai da, ახლა ვიტ ახლა რომ დავჯდეთ 29-ში მოითხოვა თქვათ ნარიმანმა ის რაც მოითხოვა ბანანი. Მიუხედავად იმისა რომ აქაც შეიძლება წავიკითხოთ ბანანი, ხო? Ანუ ამ მეორე თევზში ახლა რასაც წავშლი. Ai აქაც შეიძლება წავიკითხე ბანანი, ეს კოდი ჯერ არისო ჯერ მოცემული. Მოცემული კოდი რომელიც მოგვცა ბანანის სახით ბერმა ნახეთ მოთავს და ზუსტად იმ თავში სადაც ჩვენ გონის ნაწილი გვაქვს. Ანუ გონის ნაწილი ყბაში ხო არ გვაქვს, ყელში არ გვაქვს, ხო? თევზის ყელში არ იქნება, ეს არის თევზის თავის ნაწილი. თავის ნაწილში გონში ზის მეგობრებო, აქაც გამოდის გონიო. გონიონის. ლი უნდა უჯდეს სადაც ეგ მიდის და ტრიალებს დინების საწინააღმდეგოდ და ასე ატრიალებს და ანადგურებს ბოროტ სისტემას. Უნდა მიხვდე ლიმდე, უნდა მიხვიდე ლიმდე. ხო, სანამ ლიმდე მიხვალ, მადონა მართალია, რაც თქვი, კუჩი ტრიალებს, ანუ განბანილი კი არა. Ხო, განბანილი როცა გახდები, მერე უნდა გახდე კუდრხეული, ანუ კუდის რხევა უნდა დაიწყო. Თუ კუდის რხევას დააწყებინე თევზს, დააწყებინებ, მაშინ თევზი ცოცხლდება. ჩვენ გვჭირდება ცოცხალი თევზები და არამკვდარი თევზები. Ხო, ასია მეგობრებო, ასია, ხო? Ცოცხალი თევზები არის კუდრხეული თევზები. Თუ კუდს არ ხევს თევზი, ესე იგი ცოცხალია. გასაგებია ჩვენ გავიგეთ აქ ლიბანი რას ნიშნავს. ლისა და ბანის ზურგი არის ეს ლიბანი. ეხლა გავიგეთ რას ნიშნავს მაგალითად როგორ გავიგეთ რას ნიშნავს მადონას ქონდა რაღაც დაწერილი, მაგრამ ლი უნდა უჯდეს სადაც ეგ მიდის ტრიალებს დინების საწინააღმდეგოდ. ხო, ეს ხო აღცენით რომ დინების საწინააღმდეგოდ თუ მიდის თევზი, ესე იგი ის მიდის ისრის მიმართულების საწინააღმდეგოდ და ის არის ქართული ლი. Თუ დინების ისრის მიმართულებით მიდის, ის არის იუდეური ლი. იუდეური, იმიტომ რომ აი ამ სქემით მეგობრებო, ხო? Dagmavali თევზი რომელიც არის, ხო? Ეხლა ვე განახებთ რომელიც არის dagmavali თევზი. Ის არის იუდეური თევზი. Rato იუდეური თევზი, იცით მეგობრებო? იმიტომ რომ აი ეს თევზი იუდეური თევზი. Თევზის ნაწილში, ან ტანის ნაწილში, სადაც არის პირველი ჩაკრა საიდანაც იწყება, იმ ნაწილში ზის ი, ასობგერა ი, ოღონდ ამოტრიალებული. Რასაც ღარი ეწოდებოდა, შემავალ კარს უძახდნენ, ეწოდება შემავალი კარი და რისი შემავალი კარი, აი ხედავთ თუ რისი შემავალი კარი.
პირველ ჩაკრიდან მეშვიდე ჩაკრამდე შემავალი კარი არის ეს ღარი. Ეხლა ამას გავთიშავ, მეგობრებო, ამას გავთიშავ, დავრჩეთ ჯერჯერობით ამ თევზზე. Ამ თევზში როგორც გითხარით რა, კუდი მოიქნიაო, რაღაცაზეა საუბარი, რაღაცაზე. აქ აი ამ თევზმა კუდი მოიქნია. Რატო მოიქნია, იცი კუდი? Აქ როგორც ჩანს შეცდომა გაიპარა. Ანუ შეცდომა გამეპარა და კუდის მოქნევა ნიშნავს, რომ პირდაპირ იუდეურად წავიდა, ანუ ჯერ წავიდა ურიისკენ წავიდა რა, ურიისკენ, აი სად დავიჯერეთ თევზი ხდებით? ჰოედან უნდა წასულიყო ფონისკენ. Ჯერ ჰოე უნდა ური უნდა წასულიყო ფონისკენ, მაგრამ ჰოე წავიდა ურიისკენ. ხდები? ფონისკენ უნდა წახვიდე. Როდესაც ჰოეს მიაღწევ, ჰაე ჰოე ხო არის ხარხარებს, როდის ხარხარებს ადამიანი? ვიღაცამ დაწერა რა სისულელებს ლაპარაკობა და ეხლა მე ვერ დაგელოდებით მართლა ყველას რა. ყველას რო დაგელოდოთ, ჩვენი დრო წავა და ჩვენ აღარ გვაქვს დრო, მეგობრებო. დრო აღარ გვაქვს, იმიტომ რომ დაჩქარდა დრო, ჩვენ თუ არ მივახციეთ რაღაცა დონის სიხშირეს, სიმაღლეს. აი ახლა უყურე, მე აგიხსნით იმას, რაც უნდა ამეხსნა და ვერ მოასწარი, იმიტომ რომ მეგობარი მომივიდა და უნდა მესაუბრა. თუ ქართული ენა იყო გამართული თავიდან და პირველად იყო სიტყვა და სიტყვამ შექმნა ყველაფერი, მეგობრებო, გამოდის რომ ანუ სიტყვას აქვს ძალა. Თუ სწორად გამართულ სიტყვას ძალა აქვს, ის თავის სიხშირეებს გამოსცემს. თუ სიხშირებს გამოსცემს სიტყვა და ის დამახინჯდება რაღაცა ფორმით, მაშინ სიხშირე იკლებს. თუ სიხშირე დაკლებულია, დედამიწის ბრუნვის სიჩქარე იკლებს. Თუ დედამიწის ბრუნვის სიჩქარე იკლებს, მეგობრებო, დედამიწა უფრო ფართოვდება. Თუ დედამიწა ფართოვდება, დედამიწა იშლება ნაწილებად. Და ამიტომაც ხედავთ ჩვენ რუკაზე, რომ დედამიწა გაფართოვდა ერთ პერიოდში, გადაიხარა ღერძმა, გადაიხარა და დაბნელდა ის მზე, მოეფარა იმ მზეს ის ნაწილში, იმ ნაწილში, სადაც ანათებდა დედამიწაზე სინათლე, შემოდიოდა ცისკარიდან, ხვდებით? Და როდესაც ცისკარიდან ეს სინათლე დაბნელდა, ჩვენ ტვინებშიც დაბნელდა, ან პირიქით, ჯერ ჩვენ ტვინებში დაბნელდა და ეს გადახრის ნიადაგზე, მერე ცისკარიც დაიკეტა. Ჩვენ ახლა უნდა გავაღოთ ისევ ცისკარი. Ანუ ცისკარა ყოველა კი არა გვაქვს ჩვენს ზღაპრებში. ცისკარა ხო არსებობს და რასაკეთებ ცისკარა? იმაშება ხო, სტვირს უკრავს. სტვირის დაკრა არის ხო ცისკარაში? ხო ეგრა, ხო ეგრია? კი, კი. ცისკარა და სტვირის დაკვრა სიხშირეებს ამაღლებს, მეგობრებო. Ანუ იმან იმ სიხშირეზე უნდა იმღეროს და უკრას სტვირი, რომ კარი გახსნას, ცისკარი ისევ გაიხსნას. Ანუ ჩვენ თუ გავმართავთ ისევ ქართულ ანბანს, თავის ან ამ კუდის კი არა და ამ თევზის ფხის მეშვეობით, აი ამ თევზის ფხის მეშვეობით შეიქმნა სიტყვები, მეგობრებო, და თუ ამ სიტყვის მეშვეობით გაიმართება ისევ ჩვენი ქართული ანბანი არა, ჩვენი ქართული ენა, მაშინ ჩვენი ქართული ენა სიხშირეებს ასწევს. დედამიწის სიხშირეებს ასწევს მაღლა და ეს არ აწყობთ ბნელებს. იმიტომ რომ უნდათ რომ ჩვენ გვამყოფონ სიბნელეში, დაგვამონონ და იმიტომაც დაარქვეს მონაზღვენები, მონაზონებს. ამიტომ მეგობრებო, ძალიან გთხოვთ რა, ქართულ ანბანს უყურეთ. Ანი და ჰოე ხო გეუბნებათ რომ ქრისტე ვარ? ანი და ჰოეო ხო? ხო და ჩაიხედეთ რაღა დაგხრჩათ მაგ ანი და ჰოეში, აგერ გიდევთ Facebook-ზე, ყველგან დევს Facebook-ზე კი არა და ინტერნეტ სივრცეში, თუ არ გინდოარ და მომწერეთ და პირადში გამოგიგზავნით ამ ანბანს. Და თუ ჩვენ ამენით არ დავიწყეთ საუბარი, ამენს ტყუილად ვამბობთ ლოცვის ბოლოს. იმიტომ რომ შენ ამენის მნიშვნელობას არ იძენ, არ იცი რას ნიშნავს ამენი. Თუ იცი ამენით საუბარი რას ნიშნავს, მაშინ შენ მაღალ სიხშირეებზე ხარ, მაშინ შენ გეხსნება ცისკარები, ცანისკარები გეხსნება, ხვდებით? Ც არის ცანი. Ცს ქვია ცან, ხო? ასობრივად ცს ხო ქვია, ასო ნიშნით ცანი. ხო და ცანისკარები გეხსნება. კარები რატო იცი? შეიცნობ. აჰა, ესე გემართება, ნახე? აჰა, ადან ჰაში ჩამოდიხარ. ადან ჰაში რომ ჩამოხვიდე, აი კუდის მეშვეობით. ეხლა ვიღაცას არ ესმის, მაგრამ რა ვქნა, ეხლა თქვენ ვერ დაგელოდებით რა, ბოდიში, ვისაც ესმის, მე იმას ვუხსნი და ვინც გამოფხიზების გზაზია და იქნებ თქვენ რამენაირად გააგებინოთ იმ ხალხს დანარჩენს რა. ესე იგი, ანიდან ჰაში რო ჩამოდიხარ,
anidan, anu piris velidan, haeshi ro chamodihar, ho? Gamodis rom, tlianat gaiazrem, teltanshi gaiaram, tel sirtseshi gaiaram, am gazrebam. Imitom ambobs, adamiani, aha! Mere, hai, voi, ești cu vucurit holme, anu sadra ze cuci, cuci, boloși vucurit holme, imitor, hai, hoi, mere, harhari, nahet sad zis, hai, hoi, țin ho zis, harhari, da, harhari, ras nici nu, smegă vreo, voi, ce, anu, es, gherzis toal sa zisit, zelis toal sa zisit, aris harhar, ho? Da, ehla, azrobrivat harhari, ras nici nu, nahet juar și aris sitwa, moțemuli, juar, da ari. Așa că mi-a vizat ivar, vizat să ambobs ari. Da tu vizat să ambobs ari, a dat urepsro xar. Desmeis. Da ratom gicharia, imi te rog vizat să gidast urepsro xar. Da raunda vaharot, dat uriunda vaharot. Vizat să amunda utras, vizat să urepsro xar, xar, ki, xar. Da andros, cine snobras, rat vizanit magaldat axali, axali, axali. Axal snobiere bas, xtebi. A, hali, nișnaus, imasrom, șen, ceahodira, harși, anușin, gad, sunobire, ani banis, nișneloba, ani banis, istauși, mere gad, sunobire, evas, nișneloba, evas, nișnelobac, da, vedros, nișnelobac, mere gad, sunobire, narimanis, nișnelobac, iota, dan, gahodi, ceahodi, dabal, ceakrepși, da, gad, sunobire, parhmalis, nișnelobac, da, შვილის მნიშვნელობა და ყველაფრის მნიშვნელობა და ბოლოს რომ გააცნობიერებ რომ ჩინ ძილ ხო როგორ სადავარ ჩინ ჩინ ცან როდესაც ჩინი გახდება როდესაც გამოჩნდება რაღაც მე რა უნდა ცნო ის და როცა იცნობ ანუ გამოვჩდი ხო აი თქვა რომ მე ვარ თამარი ხო თქვა გამოვჩდი გამოჩდა მისი ფრესკაც ვა დავაკვირდი სარკეში ჩავიხედე იმასაცა გააქხალი, იმასაცა გააქხალი, იმასაცა გააქხალი. ხვდები? გავაცნობიერეა, რომ რაღაცა გამოჩნდა, ხო? რაღაც ახალი ცნობიერება გამოჩნდა. ეხლა მე უნდა ვცნო, რომ ვცანი. აა, მე ვცანი, რომ ეს ესია. ეხლა ძილიდან გამოვედი, ნახე, ჩინ, ცან, ძილ. ძილიდან ხო გამოფხიზლდი, რომ მეძინა ამდენი ხანი და თურმე სულ ვიბადებით და ვიბადებით და აზი არა ვართ, ხო? Ager preskab dadastura, rom sarkeshi chavikhedet da gamovedit zilidan rom chans da vtsnob. Da tsilqari vkhdebi, tsilqrili vkhdebi, anu misi tsili vkhdebi. Tsili ra aris kide itsit? Kho aris magalitad nakhe suli. Suli aris წილყრილი იმ სიტუაციის რაც გააცნობიერე. აი მაგალითად გამოჩნდა იცანი, ძილიდან გამოფხიზლდი, მერე წილი იყარე და მერე ჭარში შეხვედი. ჭარი არის უთქვით რაც არის, როცა ჭაღია, ესე იგი უკვე აქ ახარ ასული და გასაგებია, ყველაფერი ხდება გასაგები, ჭაღია, აინთო შუქი, მერე უკვე ხარ ხარში გადადიხარ. ანუ შენ იცანი შენი თავი, თქვი რომ ვარ და ვიღაცამ უნდა თქვას ეხლა რომ არის. ვინც იტყვის არის, ის არის ხარხარში გადასული, იმიტომ რომ ის გააცნობიერებს, ჩინსაც, ცანსაც, ძილსაც, წილსაც და ჭარსაც, ხვდები? ანუ ამენით იწખებს საუბარს უკვე, ამენის მნიშვნელობას იძენს. ისიც ვინც იტყვის რომ ხარ, კი არის, ვიღაცას ეუბნება ახარებს, ხო? არის, კი არის, აი მაგალითად ეს თამარი არის, აბა რა მე ვცანი. Chini, gamuchta da vtsani da kharkharebs mere qvela. Nu bol itsinis is vins bolos itsinis. Anu kharkharebs ora da. Rotsa kharkharebs ak uke jani ichdeba. Megobreba ertiani khdeba uko qvela. Me tu vambob var, vigatsa midasturebs, esegi chven ertni vkhdebit. Chven ert ertoba ikmneba ise vkhdebi, rats am koronam etsada rom gaveqaret ertmanitisgan, chven ise ertobas vknit da akedan ikmneba jani megobreboda. Rotsa jani gezleva, mere haeris gezodeba. Hae da mere itqi hoe. Hoes rato itqi, itsit megobrebo, imitoro haeri ro gak, kho? Imdeni haeri mogechema ro Hoi, hoi, gacherdio, albat, ra, rugur se chlame ubrime, nu dați gnardio, amdez nu ce rovermo cuebito, da, mero dați gnarde, me gobre, boez dine, ba, șec hade, ba, ise, o, șel, ba, gaice, dos, ragați, gaice, hiros, ise, dine, ba, și da, vegarți amovides, amit, unde, amovides, da, gaice, mindos, es quisha, hude, vid,
Mere roța hoieși șehal, mere ucă urpon li, sați ați nobire vitră urpon li, are șoeni upa li. U-p-l, ho u-p-li, u-p-li, aris u-r-p-on-li. Ager u-p-alic mi-vighet, me gobrăba, ču e-ni an-bani dan. Rodesac, irolati go ani, irvelati go ani, șeikmna bani, anu gamovida, misgan sitkua, mere gavida ganze, avida doneze, șeikmna ena, vini, evas ena, nahe, eni da vini, ho, epme baertmanez. Elze, evas ena sheikna, mere zeni da tanis, anu zemodan da tan, da golilia es ena, ini aris, ini aris, tan in, in arvici raris, in zustat arvici geraris, kari vici raris, kani, in kani, las mani, las las it mi disoru aris natkuami. Ai este mai copilul. Tu când gonet mes sul copilat vici. Arts mi arici mes echla vici cap tare. Mero es sul copilat vici te gmerti vikne biro it sade tra. Amitom meg. Tu când ratom stilo grom gaga gebine tro. Cu ala merta tu na mi vechmarot. Anu me metu șet stoma sad me damici ire tu cu atxo. Unda gami sorot. Metu tu când șet stoma dagici ire tu na gagi sorot. Ese unda vici alot. Tanda tan tu eni cartul ieni sim nișnolo bada. Gavas sorot cartul iena tanda tan. Imitom ro ager me tkueni kitkhvis niadagze davafiksire ro kulshi ari shetsdoma. Urponli unda iqos pirikit mimartulebit, anu ur hoe urponi unda iqos da ara hoe pon uri. Magra magazets sakamatu ara jer unda gaviazroi kargat logikashi ra jdeba da ise unda shevasorot. Anu ara logikura da fantaziit, nahe fantaziao. Panta ragatsa. Da, razia, ra pantao, ani, ani pantao, nahe? Panta, zia, zi, sadari, zar, za, narom, adjar, pan, kar, gar, gar, shinchin, zar, rakuia, za, zis, rakuia. Zis, rakuia, megobrebo. Zani. Zani, ara, iskide. Ziani. Echa dau bruma, disa dari z, ager z, zeni, panta zeni, ochte bit, panta zeni, ese gi zenis energia, ro panta amas, fantazia cui, anu ragaza aras orobashi, asa gitri, fantazia și arunda ihot, unda ihot, teuzi moțemulic, act cu ala peri, sordeba, cu ala peri logica și gdeba, cu ala peri pașii gdeba, web hist hașii gdeba, da, amit ome megobreba. Chuen truila ar mogoca es tevzi, tevzi chameto, Gabrielis turme magas ambobda sul, tevzi ro unda chamot, es imas nishnas to davghechot kargat ra, unda davghechot ekhla tevzi kargat. Ukve mogoca tevzi, ekhla unda dava gaviazrot da mere unda ai magalitat fantazia. Panta zeni inio. Ese gi tu panta ragatsa zenshi, kho? Mashin destrukciuli aris, destrukciuli kmedeba aris. Dazeret situa, qolaze advili ragats kitkhat, ekhla vinch akhlebi khart. Aiget pasta da purtseli. Aiget svada sva peris pastebi da chamoqevit. Jer chamoqeret es anbani, tavidan chonchqi gaaketet, ra sveti gaaketet amis. Da dazeret, ai Svetul și arla paragadeva, dar tevzi și la paragadeva ena. Tevzi, tevzi rom dazert, ena ala paragadeva. An, ap, anu, al aparagadeva, uhtebi, alia enteba. Adan limde, ala paragadeva. Ai zis situa, nache, ceasul tevzi și dar asta interesează monacem smireps, ai da, chlovit. Rogorț me ceausu echla webhist gausnis figurebi, figurebi ro ceausu tevzi, gamovida aia zeti ragaț, ra? Magalitat, magalitat ezari patmani tu arctevi, tu nestani, nestani, nestan daregiani. Nestan daregiani, me gobrebo, gonși, umagles gonși, ver, anu, bananși, ver ședis, anu, misi monacembi, bananși, verțovdeba, magram, nestan daregiani, cudeba, anis, hmerț, cudeba, Sfânairat, gulitadat, arvici, ragaz, enis meșeobit.
da tu nestandare jani ghmert an animde gulis meshobit aghzebs mașin masăci deba umaglesi doni pa tina tini ar gagzavnis nestandare janis mosapaveblat gamosaxnelat tu tina tini gagzavnis tina tini mholod tavshis megonoba mholod gonia tina tini ra emitor rom imanici zustad ra unda gaaketos mtarielma avtandilma iman rom miagtsios nestanis tsnobierebas umaglas tsnobierebas anis tsnobierebas rom შეუერთდეს მერე მას. ხდებით რა შეა საქმე, აქ არის ენერგეტიკებზე საუბარი, აქ არის ჩაკრებზე საუბარი, აქ არის ყველაფერზე საუბარი. უნდა იცნობდეთ ყველაფერს, ამიტომ ვამბობ რა სულ. უნდა იცნობდეთ ყველაფერს, რომ თქვენ შეძლოთ ამ თევზის ჭამა, დაღეჭვა. ხო, პირველად უნდა დაღეჭოთ, მეგობრებო, რა. თევზი თუ არ დაღეჭეთ, ისე ვერ ჩაყლაპავთ და თუ თევზი ჩაყლაპეთ პირდაპირ დაუღეჭერით შეიძლება გაგეჩხიროთ ყელში. ამიტომ მეგობრებო, თევზი დაღეჭეთ, აიღეთ, დაწერეთ, ღეჭეთ, ნუ როგორც ახლა მე გავაკეთე. შეაერთეთ მაგას რაღა უნდა პატარა იმ პატარა ბავშვიც კი მიხვდება მაგას, ფონიდან ანინდე როა გაუსვას ხაზი და მე ჩამოვიდეს დაბლა ლიში, ვერ ხვდები მაგას რა უნდა, არაფერი არ უნდა გარდა იმისა რომ დაჯდე ფუტკარივით მუშა იმუშაო ამაზე და დაღეჭო თევზი რა და თუ დაღეჭავ თევზს იქ შენ ცანები გაგეხსნება, ნახეთ რა ცანები გაგეხსნება, შეიძლება გამასწროთ მე. ხო და ამიტომ თქვენ წარმოიდგინეთ რომ ჩემზე უფრო მაგარი ტიპებიც არსებობენ, მაგრამ ამას ხმამაღლა ესე საჯაროდ არ ლაპარაკობენ, უფასოდ. უფასოდ, ხვდებით? ყველაფერი ფასიან, ყველა მამონას დაემონა. მამონას რატო იცი? სადაც ფულია, იქ ქრისტე არ არის. და სადაც უფასოა, ხო? იქ კიდე ყველას ბანძიგონია, რა სიტუაცია ბანძია. ამიტომ ეხლა გადაირჩევიან ნამდვილი ქრისტიანები, ნამდვილი მოწყურებული ამ ცოდნას, ხალხი რომელიც მართლად გონჩი უნდა რომ ქრისტეს შეუერთდეს. ხო გითხარით თავიდან, აი 2 წლის წინ ჯერ სიტყვით უნდა ცნო ქრისტე რომ ცოცხლად გამოგეცხადო. შენ თუ სიტყვით ვერ ცანი ქრისტე, ხო? ცოცხლად რომ დაინახო, გული გაგისკდება. ანუ შენი გული ვერ აიტანს ამას, შენ უნდა მოემზადო ამისთვის. გულის მზადება კიდე ხდება გულის ჩაკრის გახსნით. თუ გული არ გაამთელე კი არა და გააძლიერე, ხო? აი რო აიღო თევზი და ღეჭონ, იცინამხელა რაღაცები გაგეხსნება და ის რო გაგეხსნება, გულსაც აძლიერებს, რა თქმა უნდა, თავისთავად, იმიტომ სიხშერეზე მაღლა ვიწევთ ისევ. და გულს რო აძლიერებ, შენ იმისთვის ემზადები, რომ როდესაც ქრისტე ხორციელად დაგენახება, ხო? შენ ამას გაუძლო, ამას შენმა გულმა გაუძლოს. თორე ისე სხვანაირად ქრისტე ვერ მოვა, ხალხო. ქრისტე არ არის ისეთი, რომ იძალადოს თქვენზე რა და შენ სანამ ცნობიერება არ გაქვს გახსნილი, მანამდე გამოგეცხადოს. არა. ქრისტე ელოდება იმას, რომ შენ რომ უკვე ცნობ, ცარო გაიხსნება, რომ ცანი რო გაიხსნებიან, ანუ ცანი კიდევ ერთხელ ახსნი რა არის? ვიცანი. რა ვიცანი? ც, ხო? ცან ვიცანი. ესე იგი, აქ არის ცანი არის თავში, იმიტომ რომ რაღაცა უნდა იცნო. გულით, თუ გინდა გულით იცანი, თუ გინდა გონით იცანი, ორივე შესაძლებელია. არის მოცემული ეგ თევზში, რომ აი ნესტანდარე ჯანი მაგალითად გულის მეშვეობით ადის ანიში. უმაღლეს ცნობიერ ფატმანი მაგალითად მხოლოდ თავის მეშვეობით ადის ანიში. ფატმანი კი არა და თინათინი კაცო, თინათინი მხოლოდ თავში ზის. ვიღაცა აი მაგალითად იმას რა ეკვა, ფატმანი საერთოდ ვერ ადის ვერც გულში და ვერც ტვინში, იმიტომ რომ რჩება ისევ ნებაში, ხდებით? ფრიდონი ძალიან მაგარი მხედველია, დონში ადის, თვალში ადის, მზერა აქვს, ანუ იცის რა, ჭრიტავს ყველაფერს. მაგის მეშვეობით ადის ანში. სხვადასხვა სისტემები არსებობს, რისი მეშვეობითაც ანის შეუერთდები, ანუ შენ ალის შეუერთება, ალის შეერთება კიდე გააზრებული სვეტი ცხოველია. ის სვეტი, რაც უნდა შეაერთო ანიდან ლიმდე. ალი აალებული, რატომ ქვია აალებული? იმიტომ რომ შენ ანთი ხარ,
ცეცხლი ხარ, უკვე სანთელი ხარ, ხდები? იწვი, სანთელი ხარ. Და როცა ცეცხლი ხარ, იმას ალიასტის. Ai ხდებით, ხო, დაახლოებით ხდებით, რას ნიშნავს ქართული ენა და რატომ ალაპარაკდა ეხლა თევზის ფხა, ვეფხის ტყაოსანი, რატომ ალაპარაკდა ანბანი, რატომ ალაპარაკდა, რატო იძახის საპატრიარქო რომ ვეფხის ტყაოსანიო იგივე ბიბლია არისო, დიახ, ბიბლია არის, თუ ამ ცნობიერებით მიუდგები, აბა მიუდექი ამ ცნობიერებით და ყველა პერსონაჟი შენ თავში წარმოიდგინე, როდის სად რა ხარ. Rodis khar vnebashi, rodis khar gonshi, rodis khar gulshi da ase shemdeg, qvela shenchi unda iqos is personazhebi, gana vigatsaebi arsebobdnen, garetat sheidzeba arsebobdnen, magram gamovlinebuli sitqvebi iqnen, magram qvelaperi shenchi tsaris, shenchi rats aris is garet aris, khdebi, anu patera atomshi rats aris, kho, is tel dit samqaroshi tsaris, ai eseti Micro da macro samqaroebi gvaq chven, aseve micro da macro energetikuli velebi, micro da macro informatsiebi da qvelaperi ertmanetshi. Ai magalitsat Baton Beridzes, sjera rom kholod da kholod anbani aris mamagmerti. Me veubnebi Baton Beridzes rom kholod da kholod mamagmerti ro iqos anbani, mashin chve rashuashi vart, ragat dagvchirdeboda gachena, kho? Da ratom gamovrichqavt imas rom arsebobda pirvel saukuneshi Kriste, romelmas gaiazra es qvelaperi da gaazrebuli da sheertebuli iqo am qvelapershi da martlat zels atsves, jvars atsves, kho? Ratom gamovrichqavt om qvelaperi meordeba, mashin chven unda gamovrichqot saertot amaze laparakit, uki gamovrichqavt Kristes, imitom rom tu chven kholod es gvainteresebs, tu chven kholod es gvainteresebs, kho? Chveni tavi gvavichqdeba. Kriste ras gvarigebs? Ჯერ პირველ რიგში შენი თავი შეიყვარეო. Შენი თავიდან გამომდინარე, უნდა დაინახო სულიწმინდა, რეებს აკეთებს, ნახე რეებს აკეთებს, რამ ხელა მატრიცა გიდევს წინ და არ იცი. სულიწმინდის მეშვეობით დაწერილი, ხო? Და ამიტომ მეგობრებო, ესეც არის, ქრისტე ამბობს, მე ვარ ანი და ხოე. Კი არ ამბობს, მე არ ვარ და მარტო ანი და ხოე არისო. ქრისტე ამბობს, მე ვარ ანი და ხოეო. Ანუ მეც ვარ და ისიც არის, ხვდები? Ამიტომ ყველაფერი ერთმანეთში უნდა იყოს. Მე ყველას აბსოლუტურად ყველას დიდ პატივს ვცემ, ვინც ამენით იწყებს საუბარს, მაგრამ ვინც ქრისტეს არ აღიარებს, მეგობრებო, მე ვერ ვცემ იმას პატივს, რომ თავის თავს ვერ ხედავს ის ადამიანი. Არა, როგორ არ ვცემ პატივს, მაგრამ ვეუბნები იმ ადამიანს, რომ შენს თავს ვერ ხედავ, გავიწყდება შენი თავი, შენ მარტო იწყებ ენით ლაპარაკს. ენა მხოლოდ არაფერი არ არის, თუ შენ არ არსებობ. Da, tu shen ar arsebob, arts imas dasjirdeba ro iarsebos. Is tavisavad arsebobs, ukve azrshi arsebobs. Magram shen tu ar akhar, isits ikargeba da nishnolobas kargavs, nishnolobas kargavs. Tore arsebobit sul arsebobs, dausabamot arsebobs, dausabamot da dausasrulot arsebobs. Anu ეს არის ღმერთი რა, რაც დაუსაბამოა და უსასრულოა, ეს არის ღმერთი და რაც რასაც დასაბამი აქვს, ის ღმერთი აღარ არის, მეგობრებო. Რასაც დასაბამი აქვს, ის არის უკვე რაღაცა ქმნილება, ღმერთის ქმნილება. ხო, ნუ დედაჩემ ჩაერთო ახლა, მე ვარ გზა და მე ვარ ანი და ხოე, ამას ამბობს ქრისტე. ხო და გზა არის სწორედ ანიდან ლიმდე არის გზა, ანიდან ჰოემდე არის გზა. გასავლელი. Რა გზა არის გასავლელი? აგრე ავიღოთ ასტა და ფურცელი ხელში და გავაცნობიეროთ, დავხაზოთ, შევაერთოთ, რომ უნდა განიბანო ჯერ, თუ განბანილი არ ხარ, ვერ მიხვდები, ვერ მოხვდები, ევაში ვერ ჩახვალ, ვერ გააცნობიერებე ევას და ასე შემდეგ მერე. Და ავე მარიაო ხო არის და თქვამი? Ეხლა უნდა დავჯდე და ავუხსნა ხალხს, ანუ ავე უხსნა ხალხს და ამას ვაკეთებ ეხლა მე. ავეს უხსნი ხალხს, ანუ ავეს მომღერი ვარ რა, ავე მარიას მომღერი ვარ. ავე მარია. ეხლა თქვენ შეიძლება რა არის, იცი, ჯერ ახალ გამოფხიზლებულები ხართ, გაიაზრეთ მეგობრებო ეს ყველაფერი. Მე ვარ უკვე როგორ იცი, აი რომ მოდის წყალი ჩაკეტილი რო იყო რაღაც დაგროვილი მთელი ის გასკდა რა, როგორც უკრაინაში წამოვიდა წყალსაცავი რო გასკდა და წამოვიდა, აი ესე წამოვიდა ეხლა გასკდა სიტყვამ კლდე გახეთქა, წამოვიდა წყალი და მოდის და მოდის, ვერ დაგელოდებით მაპატიეთ, მე რო დაგელოდოთ
მოვკვდები, ანუ გამიდან წყალი წამლეკავს. Tu mes galiar gamoushi, ho, galikide, vigasem da tere khelepsi, ano khelepski ara pirtsqliani var, pirtsqliani gavxdi. Ano modis da modis ra, tsqali. Tsqali kide ra aris, tsili qar ali. Ano tsili qare alishio ra, alis monatsileobashi tsilqrili khar ukve. Tsqali magas nishnos. Sclis mrdzanebeli, tqila ki ar var sclis tikhis, anu me var tevzebisa da merzqulis gasaqarze dabadebuli. Anu tevzebis era ekhla sadats vart, tevzebis era sruldeba da merzqulis era shemodis. Merzquli, anu nakhe ra xteba ak ukve izens nishnobas. Pkha vepkhis tqavi kho aris, anu ves tevzi, sada khar tevzi. Aha, gasagebia. Huarisa gveda es eda ves gasagarze. Ho? Rodesat ai es vedan gavalt, am vedan ru gavalt. Da avalt uke an banshi, tavshi ru avalt, doneshi ru avalt, megobrebo. Mashin daitsqeba, uke daitsqebulia merzqulis ena. Era. Me rutsquli, anu me var mrtsqvelio ra, anu mrtsquli tsqals asxavs. Da ekhla ras vaketebme? Ava ras vaketebme? Ekhla ar tkvit? Ena tsqliani gavxdi metki. Tsqals asxavs uke. Sho, daikhchobit qvela, vints ver momqvebit. Ekhla imden tsqals gadmogasxavt, ro მე კი არა, მარტო მე კი არა, ჩემნაირი ცი რამდენი ხარ თქო, ენა აგერ ვხედავ რამდენი ძაგინდა, იმდენი ალაპარაკებულ ხარ და სად მალავდით ამ წყალს? გამოგეშვათ რა, თანდათან გამოგეშვათ და არ დაგროვდებოდა ესე. ან ბანი, ბანანი, მამრობითია თუ მდედრობითი? ოო, ეს კარგი კითხვაა. Ეს უკვე სხვა ალეგორიული კითხვა არის, ეს არის უკვე კავშირის კითხვა. ამაზე თუ მეკითხებით, მაშინ Și dintele cu tica mi-a dat. Yes! Da, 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 ეხლა ის არ გაიგოთ LGBT-ს საზოგადოება. ცნობიერებაშია მდედრობითიც და მამრობითიც. Და არა ფიზიკურში, ანუ ფიზიკურობას გაცდითო რა, გაცდით ამ ფიზიკურობას და გონში ადით. გონიოში წადით. გონიოში. ან ონში წადით იქ, ონში, მზეში, მზეზე. ცოდნის გამზიარებელი. ნათნათი. Codnis tinatini, codnis gamziarebeli rasniș, naus. Anu rasnă de cașirebit cu tore, codnis gamziarebeli rovicit ho. Ho, orivi, anu cani aris criste, da ali aris gmerti, da cali roca șert de pasit, ho, orivi gamodis, ra. Anu. Dedri da mamri gaertian, drin me gobre, po suli isev gaertian, da gaxot mero saubrobi twin flame-ebze da ase shemdeg dualur sulebze. Ekhla uke gaertian da, imito ro sitqva ishva uke. Shvi lio kho gitkhra. Kho da unda shva li, an ba shvio. An tu ba shvi, bani shvio, kho banis bas kuya bani. Ratom kuya bas bani? B aris Misi აღნიშნული ასო ნიშანი, რაც ქვია ბს არის ბანი. Ხდებით? Ამიტომ ქვია ბან, ბს ბანი. Და ჩვენ ეს უნდა გამოვიყენოთ ხოლმე და როდესაც ბა შვის გეუბნება, ესე იგი ვინ შვი ბა შვი. Ვინ შვი? Თუ გითხავთ, შენ უნდა უთხრა ბანი შვი, ანუ ბა შვი. Მე ვარ ბავშვი და Tam hașob. Șahmat?
Şahmatis nişanlaba uga xoiciit rasat nişanaz megor. An moge bulia uga. Tamash moge bulia. Tuka nu nervi ulapt. Ekhla uga dapat xundren, mipat xundren is vint malav da am situas. Maluli xe xoaris. Ali xe da maluli xe. Maluli xe misi maluli xis na opi mogeca. Ucoi gaiș na colapere, ați imat mai iubit cu na cam de rat omalau de nenda, echla ilotson rom ar daici rat tave bira, nu, ho, egre. Mertzkulis era rariso, da tzotnis gaziareba. Mertzkulis ena aris tzotnis gaziareba. Es aris tzotnastan, ertmanetan komunikatsiastan, tehnica standa, ase shemdeg utiertoba. Shahmati chadragi. Chadragi ai shahmati, ho, shahmati. Uke gaviget ro aris tam hashi. Shahmati, tam hashi. Ehla chadragi ra ikneba. Aba ertad gamovichnot, chadragi ra ikneba. Ragi aris rani agi. Chari doni rani agi. Ani doni rani agi. Aba ucuc mat zau ikit hot. Ikar daj. Ikar dar ceo. Ho, pirda pir geubnem bara. Ikar dar ceo. Rogaige. Rogaigeo. Ho, shahmati roga moigeo. Ikar dar ceo. Pirda pir geubnem bara sitvara. Mesi ahui cu ea. Bat cu rogor dat. Ik. Anu, chadraki unda ikos savara udat. Chadraki. Ai, acat șeițul, ah, te vezi, ești ca rogor șeițul, ești tam nișul nobar rogor da gargunes. Cea draki, ucaroț au ichit hot, ikneba, ikar darce. Raki ruka, cea draki, da paras nișnav, soplio ruka spgoni. Ara, ara, mi-e uprogram, ikar darce, mima nișnav. Anurede sa șahmat smoige, tamahaș daitreb, ikar darce, unde ganvita de ora. Ეს რა არის? კამპანაზე და ეხლა დედაჩემმა მომეწოდა რაღაც ლექსი და აბა ნახო წავიკითხე, ვეცდები რომ წავიკითხო. სამყარო არის ბრძგალო. ღმერთმა ბრძგალო თუ ბურჯღალო? კაი, ბრძგალო. ღმერთმა მალებში მალაო. გაივლი ყველა მალაში, მოხვდები თავის ქალაში. Gveli dacodeba sibrznisa, șeni azrebis kitwisa, wow, tminda mekneba azrebi, șen natel hrel și gazrebi, wow, ramagari lexia, mașin mogice uzganbana, rumgaiaro, ankaragar turmukolaper codnia, madamians. Tu pehebi gauznabani codnia, ceni anbani, ani, akudicho gamousore tehla, da daubanet, anbani gausoret. Codnia ჩვენი ანბანი ღმერთმა რომ გითხრა მგავხარო შენ შეამ მთელი სამყარო თუ გაიარევა ება მიხვდები რომ ხარ ღვთაება აი ეს ლექსი ამ ანბანს გვიდასტურებს მეგობრებო რომ ამ ადამიანმა ვინც ეს დაწერა ზუსტად ის ილაპარაკა რასაც მე ეხლა ხსნი ძალიან მაგარი ლექსია, ძალიან მაგარი, დაგიფოსტავთ მე ჩავაგდე. Კიდე მომინდა წაკითხვა. Მოდი წავიკითხოთ რა კიდე გაიაზრეთ კარგად. Სამ აი თევსაც დაგიდებთ მეგობრებო და თან მიყევით. Იმას თუ მიხვდებით რას ნიშნავს. Მოდი აგერ აქ შენ. Დავიწყეთ თევზის მიხედვით, ახლა თქვენ შეგიძლიათ გაიაროთ. Სამყარო არის ბრძგალო. Ღმერთმა მალებში მალაო. Გაივლი ყველა მალაში, მოხვდები თავის ქალაში. Გველი დაგხვდება სიბრძნისა, ანუ ველიო რა, ველი. Ველი რას ველიო? Განს ველიო. Veli დაგხვდება სიბრძნისა, შენი აზრების კითხვისა და უკვე დაიწყება აქ მთელი გახსნა სამყარო გაგიხსნის მთელს ეფუთის წიგნით ყულა კი არ ქვია რომ იქ ყველაფერი წერიაო ხო და აქ ყველაფერი წერია და მიხვდები სად რა როგორ არის შენი აზრების კითხვისა წმინდა გექნება აზრები თუ შენ წმინდა აზრები გექნება წახვალ პოზიტიურში და მშენებლობაში და არა დესტრუქციულში
Mașin, țvinda gekne bazrebi, șen natel hural și gadzurebi. Mașin mogițevs ganbana, anu acu că gani bani și șevida, rom gaiaro ankara. Anis cari ro gaiaro, hrebi, tu pehe bigaux banili, nabani. Acum da, ești roz banilio. Ce usoreb tota? Tu pehebi gags banilit, no, codnia, cueni an bani. Ma gram, am un garit, ma rog, ceasta, gdeba eset. Gmert ma rom githra gavharo, mgavharo, șenșiam teli samharo. Tu gaiare va eba, anu vini da ebao, vini ani da ebao, mihudebi romhar ta eba. Ramagari lexia. Salian magari lexia, mi s-a obrazut să te hla mome pera, mi-e cobre boys lexi. Mi-e cobre boys lexi. Har har, har har și gada mi guanara. Martali haro, mi-e ubneba. Kit hobby, mi-e cobre boys, auțile pe liat. Armogeri dot, kit hobby. Sra, ce ne hla, iese tera și gada, dior, irta tunda dauic cu saubari. Irti e damian, imart overi saubri, sauis sautan. Ra, ce ne irtman, irta tunda dauic cu saubari. Tu ce ne kit hobby, zarda usoft, ajama și rasgulis hmob, akrogor muhtaez, isrogor, verga gwehsneba. Ce ne unda davus vat kit hobby, nebis mieri kit haromelz mogivat, damisuit kit hobby, tu cavi kit haban, muhtebiam kit hostan, gavcem pasu sauțile blat. Da, madlobelik dakrchevit, tu tkvens momekhmarebit, ai komentarebshi vtka, tu tsaikitkhavt vigatsam kitkva dasva, tkvens tu tkven azrs gamokhatavt, ro ai me ese vfikrob, ai es imito mukavshirdeba amas, rom ese ese, amas tu gavaketebt megobrebo, chven zalyan srapat, rogors khelonur intelektas ageben egeni da undat rom gvertebi gakhadon isini, chven movasrebt magat itsodet, ra, imito chven ertsoba unda sheknat, ert oba. Ertoba. Visi lexia o mekit heba, Eleni, arvici, ai amuc erili konda, deda ce se sahel da gori aruc eria. E toba sa ide ca sa amuc era, se ide ba isaris halhur, se ide ba halhur i arvici, justat, ra. Eha, dagem și dobe bit me imtero, da vi gale la parakit, tskali smonc urda, da, ai hoge obne bit usasrulot vi la parakebdi, ruar vi hlebo, de magram fizicurat, vermon koiba, scheuli imtero, beuri energia i harceba, mași, ragați, zahsna și vi hlebi home, da, eha, cotahani, da vi sene. Abat kwenit mihuar hart da ertat zlierebi vart itsodet ra geubnebit ra es mohta sasauli mohta ekhla chven isev gamovabrzqinebt dedamitsaze kho icit tken tamarze geknebat tsakitkhuli es shukura ro khonda tamars meshide otakhshi datqovebuli meshide otakhshi datqovebuli khonda tamars shukura da aravis arazlebda im otakhis gasagebs kho da ertkhalats ro tsavida tavis mosamsakhures daabara rom aravitar chaabara es gasagebi da aravitar shemtkhovashi am otakhshi ar shekhvideo da itserebian rom esegi sanam tamars es shukura iqo su zapkhuli iqo dedamitsaze sakartveloshi ar dedamitsaze ar vits mag sakartveloshi su zapkhuli iqo zamtari ardgebodao ra da tamarma ro chaabara es gasagebi mosamsakhures ai akats unda vitamashot megobreba uga ak chemodis tamhashi ro chaabara mosamsakhures mesejia chventan am mosamsakhurem ver gauzlot stunebas shevida da es shukurvarskale gaiktsa gaiktsa da tsamovida tovli mikhuda tamari rom uke es rom mokhda tsamovida magram ragas moasrebda da, mohta, iserom, zamtari, da, isco, meret, zagartoloș. Ese, igi, me gobre, po, ras, nișna, se hlaes. Meșui de dres, merat, ga, mehsneba. Da, tkoen, rat, ga, gehsnebat. Arauz argandot, tkoen, tuis, da, itovet. Amit, omeha, dres, eksia, iruelidan, da, isco, gahsna, dres, me eksu, tria, dres, kide, visaubre, hvaluke, memgoni, agarunda, visaubre, da, mosam, sahureb, agarunda, gavando, is, gasarebi. Tamarebot, kwentanari mesici. Tu gavandopt, ce izleba mogveb aron. Mogveb map aron. Htebi? Amit o mogvebi gwigureben, ce gwitsutskureben. Meșuide dres, ucat elepati urat dauka și de tertmanec, ce gwetsodineba izgandobilebi, rat kwentanova izcemtanac mova da kolasan.
Da, უკვე მერვე დღეს გავაგრძელებთ სხვა დონეს. Ეხლა გემშვიდობებით მეგობრებო, მართლა და აბა თქვენიცით მომავალ შეხვედრამდე.